რა რა ვქნათ, მოდით ასე ზოგადი კითხვა მინდა დავსვათ. აი ჩვენი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, წინააღმდეგობა უფრო რთულდება, ეს არ არის მხოლოდ სიტყვიერი დაპირისპირებები, ძალადობას აქვს ადგილი ყოველდღიურად და რა ვქნათ ამ პროფესიამ, როგორ გადავირჩინოთ თავი? ეს რაღაც ძალიან ისეთ შეიძლება ზოგადი კითხვა, მაგრამ ძალიან კონკრეტულ უქმედებს მოიწონს. ჩვენ სინამდვილეში ძალიან კონკრეტული გამოწვევაა, იმიტომ რომ ვახო სანაია, რომელიც არის ტელეკომპანიის მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანი, დღეს აი ვისხედით და უნდა წარედგინა სიუჟეტი, ხო? აი სასწაული სიტუაცია. ხო, სიუჟეტი, იმდრო ელისო მცირე ხნით შევულებაშია, მისი ასე თქვა ტელეწამყვანი პარტნიორი და რა უკრა ამ ტექსტს. ანუ ძალიან რთულია შეინარჩუნო სრული მიუკერძებლობა, გადადო უკანა პლანზე შენი ემოციები, შენი განწყობა, ეს ყველაფერი და იმუშაო როგორც ჟურნალისტმა, მაგრამ ეს ჩვენ უნდა მოახერხოთ. აუცილებლად უნდა მოახერხოთ, რაც არნიშნავს პოზიციის არქონას, რაც არნიშნავს მოვლენების მწვავე შეფასებაზე უარის თქმას. აი დღეს გეტყვით, აი ცოტა ეს კურიოზულ სიტუაციაში აღმოჩნდი, სანამ გადაცემა დაიწყებოდა დღის სინათლეზე ჯერ კიდევ მეგობართან, ჩვენს თანამშრომელთან ყველა რო ისნო, გადავედი აფთიაქში. იმას თავში საქმე ქონდა, მე რაღაც ყიდვა მინდოდა და აფთიაქამდე არ მისული აქვე დელისთან. სრულიად უცნობი მამაკაცი, პირბადეში, ყველა პირბადეში ვიყავით, გამოემართა ჩემკენ ასე მუშტით. და მე ხა ძალიან ბუნებრივად აღვიქვი ეს სიტუაცია, იმიტომ რომ თქვენიც არ იყოს ამდენი წელია ეკრანიდან, ხალხი მიცნობს, ურთიერთობა მაქვს, ხან მესალმებიან, პრობლემებზე მესაუბრებიან, მიზიარებენ თავიანთ, ასე ვთქვათ, ხო, არა, ზოგმა შეიძლება რაღაცა კრიტიკულიც მე პრობლემა არ არის, მაგრამ საერთოდ ერთი წამი თავში არ მაქვს, რომ რაღაცა შეიძლება ისეთი მოხდეს და უცბად ვინც მახდა ეხა ჩემი თანამშრომელი, გადაგვიდგა ესე შუაში და ესე ხელზე მოკიდა ხელი და რა შევიმეთ კიდე დაიძაბა. რატო დაიძაბა? იცით რომ ის ანუ ყველა ჩვენგანს უმეტესობას უკვე გვაქვს მოლოდინი რომ შეიძლება რაღაცა მოხდეს ისეთი რისი მსგავსის თუნდაც აი ვახოსთან დაკავშირებით მოხდა და არა მარტო რაც ნახეთ 5 ივლისს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ ვიღაცეები ტელეეკრანიდან ცნობილი სახეები, ხელისუფლების წარმომადგენლები, მათთან აფილირებული ადამიანები კი არ გლანძღავენ, გაგინებენ, გაკრიტიკებენ ან ბოტების მეშვეობით გიტევენ და ასე შემდეგ, არამედ ეს ყველაფერი გადავიდა ხალხში. და გადავიდა საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებში, რომლებიც მე დარწმუნებული ვარ უმრავლესობას. უმრავლესობა ვინ არის, იცი? და აი დღევანდელ გამოშვებაში ვახოს მიერ წარდგენილ ერთ-ერთ სიუჟეტში რო იყო, მანამდე ყველას გირჩევთ, ნახოთ ერთ-ერთ სიუჟეტი იყო იმის თაობაზე პარტიული კუთვნილებისა და საარჩევნო ხმის მიცემის პერსპექტივით, ფეკალიები როგორ გააქვს ხელისუფლებას და მუნიციპალიტეტს, სხვადასხვა ოფსიები დუბნები. ეს ცალკე უბედურება არის კიდე, ხო? მაგრამ სრულ სიურეალისტში ვცხოვრობთ ამ თვალსაზრისით, მაგრამ ამას მოყვა შემდეგ სიუჟეტი, რომელიც მე ფიქრობ, რომ აი თავარი სიუჟეტი იყო დღევანდელი გამოშვების იმ ფონზე, როცა ჩვენ ღარიბაშვილის რაღაც მომღიმარ და უნიჭო ხუმრობებით გაჯერებულ სინამდვილეში ძალადობით გაჟღენთილ გამოსვლას უსმენდი დღეს, ხო, მესტიაში? თუ არ ვცდები, არა, როგორ შეყარა თურმე ოპოზიცია პარლამენტში და ასე შემდეგ, უყურეთ ადამიანებს, რომლებიც სავაჭრო ცენტრებში არიან დასაქმებულები. და ერთ კონკრეტულ ახალგაზრდა ქალბატონზე, ასაკით აშკარად ჩემზე უმცროსზე იყო აგებული ეს სიუჟეტი, თუმცა იქ ასაკოვანი ქალბატონიც იყო სხვა, რომელმაც თქვა, რომ 20-20 ლარს ვიხდი, თუ არ შეები ვაკეთილიდან რომ ცენტრში გამოვიდოდა, მთელი დღე ვდგავარ რომ აგმით, რომ ცარიელი ხალხი ვერ გადაადგილდება, რომ 40 ლარი მაინც გამოვიმუშაო, რომ უკან მიუბრუნდეოდა, ცალკე კიდე გადასახადების პრობლემა აქვს, მაგრამ ეს მარტოხელა ქალი, რომელიც ბავში ყავს, ხო, მარტოხელა დედაზე არის საუბარი, აი მე რომ უყურებ, თვალებში ჰქონდა აბსოლუტური სასოწარკვეთა. და კი არ მივხვდი ამას ამცხოვრად, უკვე დიდი ხანია მივხვდი, მაგრამ გავიაზრე რა ღრმა არის კიდევ ერთხელ პრობლემები, რომელიც არის ჩვენ საზოგადოებაში, სოციალური და განსაკუთრებით ამი დავამთავრებ. მინდა სამძიმარი უთხრა, ახლა უკვე არა ათეულობით ან ასეულობით, არამედ ათასობით ჩვენს თანამოქალაქეს, რომლის ოჯახებშიც ეს ტრაგედია დატრიალდა, ტრიალებს და სამცხარო დატრიალდება. აი ამ ეკრანთან ვიდექი მე დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც ერთ-ერთი ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევა წარმოადგენდი, რომელსაც არ აქვეყნებდა რატომღაც არ ჩანდათ სამინისტრო, არ საქართველოს მთავრობა, სადაც იყო სხვადასხვა ვერსიები პანდემიის განვითარების საქართველოში, ინფრასტრუქტურული რესურსების და სხვა მოსახლეობის რაოდენობის, ექიმთა კომპეტენციის და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით და ბოლო ვერსია იყო, აი worst, ხო, ანუ ყველაზე უარესი ვერსია, როგორ შეიძლება განვითარდეს სიტუაცია და იქ ეწერა რომ პიკში შეიძლება
6000 ადამიანი დაუკარგოთო და ეს 6000 როგორ თქვი, აი გავირბინე ეს ციფრი, ჯერ შემეშინა და მეორე ხრივ შემარა გითხრა და აი სერიოზულად არც კიდ ვერც წარმოვიდგინე რომ ეს შეიძლება და რეალობად ქცეულიყო. 6000 გადავწდით. 6000-ზე მეტი ადამიანი და სამწუხაროდ ის ფონი, რასაც ჩვენ უყურებთ და ის უმართავი სიტუაცია, რასაც უყურებთ, გაცილებით უარეს გვიქადის. ამიტომ როცა შენ მეკითხები მე აი ჟურნალისტ ჩვენ მარტო ვეღარაფერს ვერ ვიზავთ, ნინო, ყველაფერი ნათქვამი გვაქვს. ყველაფერი შეფასებული არის უკვე. ხალხმა საზოგადოება, მათ შორის ქართული ოცნების ტრადიციული ამომრჩევლის ნაწილმაც უნდა გააკეთოს შეფასებები, იმიტომ რომ ის რაც დღეს ახოსთან დაკავშირებით მოხდა, ან ის რაც ხდება პანდემიასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი არის ცუდი მმართველობის ბრალი. ამას ქვია სახელი. ცუდი მმართველობა. ცუდი მმართველობა საქართველოს დღევანდელ პირობაში, პირობებში ჩვენს ეპოქაში პირდაპირ გაგებით კლავს. ხალხო, ღარიბაშვილი პირადად კი არ მიდის და კლავს. ცუდი მმართველობა კლავს. ცუდი სასამართლო მოსამართლე კერატიშვილს კი არ უჭირავს ხელში კომბალი და კი არ ურტყავს თავში ადამიანებს და ამით წირავს რაღაც. არა. ცუდი სასამართლო, ანუ ცუდი მმართველობა კლავს. ცუდი მმართველობის დრო ქვეყანაში უნდა დამთავრდეს. ამას ვერ დაამთავრებს ვერც ერთი ვარსკვლავბიჭუნა რომელიმე, ვერც ერთი პოლიტიკური სუბიექტი, იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთა. ბიძინა ივანიშვილმა იმისთვის, რომ დაეკუცმაცებინა, დაეყო საზოგადოება, დაენაწევრებინა მათ შორის ინტელექტუალური პოტენციალი, ისე რომ შეუძლებელი იყოს დღეს წარმოდგენილი ყავდეს რომელიმე მსხვილი ძალა, რომელიც ერთმნიშვნელოვნად ჩამნაცვლებლად მოიაზრებოდეს, მაგრამ ეს არც გვჭირდება. არ არის საჭირო. საქართველოს პირობებში ერთი პოლიტიკური ძალი შეუზღუდავი მართლობა იწევს ცუდ მმართველობას, რომელიც კლავს აღატაკებს უსამართლობაში, უპოვარობაში და სიღატაკეში აღრჩობს ქვეყანას. ამიტომ ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ქართული მედია აკეთებს იმას და იმაზე მეტს, მათ შორის ველზე მომუშავე ჟურნალისტები და ტელეოპერატორები, რაც შეიძლება გააკეთოს ნებისმიერ ნორმალურ და არანორმალურ ქვეყანაში მომუშავე ჟურნალისტმა, რომელიც ფაქტობრივად უკვე ყოველდღიურად აყენებს თავის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხის ქვეშ და ისინი ამის გამო მადლობას იმსახურებენ მარტო ჩვენგან არა, მე ფიქრობ საზოგადოების მხრიდანაც. ეს არ არის გადაჭარბებული მოწოდება ამ შემთხვევაში, მაგრამ ჯერი არის საზოგადოებაზე. გვინდა ამ ქვეყანას კონდეს მომავალი, თუ დაბრუნდებით იმ წარსულში, რომელშიც ცხოვრებასაც არავინ არ ისურვებს და 100%-იანი გარანტია შემიძლია გითხრათ, რომ ასეთ ქვეყანაში ცხოვრებას არ ისურვებენ არც იმათი შვილები, რომლებიც დღეს შეიძლება, აი ვახო სასამართლოზე დადგარი ამ განაჩენის გამო, რაღაცა გამარჯვების შეგრძნება გაუჩნდათ და ზეიმობდნენ.